Ეროვნული არქივის საგამოფენო დარბაზში მერაბ კოსტავასა იუბილეო გამოფენა გაიხსნა. ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის მერაბ კოსტავას მეუღლემ რუსოდან ბერიძემ პირადი არქივში დაცული წერილები, რომლებსაც მერაბ კოსტავა საბჭოთა რეჟიმის დროს გადასახლებიდან და საპატიმროდან აგზავნიდა, არქივს გადასცა. ექსპოზიციაზე ასევე სხვა მნიშვნელოვანი დოკუმენტები და ფოტოებია წარმოდგენილი. 26 მაისს მერაბ კოსტავას დაბადებიდან 80 წელს უკვე. Იმასაც მივაღწია, როცა უკვე ადამიანმა მიწერა საქმეების მოგვარება უნდა დაიწყოს. ამიტომ გადავწყვიტე ის მასალა, რომელიც მე მქონდა დამებინავებინა, მინათ ეროვნული არქივი ავირჩიე. ფიქრობ, რომ ეროვნული არქივი ისევე მარადიულია, როგორც ქვეყანა. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და ძალიან გთხოვთ, არ ამოჭრათ ესა. ქალბატონ თეაწულუკიანს, ქალბატონ თეონა იაშვილს, და მის თანამშრომელ ქალბატონებს, მათ არამარტო მიიღეს ჩემი საჩუქარი, გულსვლელი სიხარული გამოხატეს და რაც თავარი, აი ასეთი შესანიშნავი გამოფენა მოაწყეს. ეს უნიკალური მასალა ეროვნულ არქივს გადმოეცა შესანახად და მომავალი თაობებისთვის გადასაცემად. ჩვენ გვიხარია, რომ ეს პატივი ხვდა წილად და ეროვნული არქივი, რა თქმა უნდა, გააგრძელებს ზრუნვას იმისთვის, რომ საქართველოს მომავალმა თაობებმა იცოდნენ, რომ საქართველო ყოველთვის დამოუკიდებელი არ იყო, რომ ამ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას შეეწირა სიცოცხლეები და რომ ამ